ბაქენი დაამთავრე? ბიჭო, მე კი არა, მგონი ამ გნიდამ დაამთავრა სევაიდუც, ბიჭო. სევაიდუ. ხო გითხარი რა, ხო გითხარი რა. всё, მორჩა, დავაი, შენ შენი საქმე, მე ჩემი მოიცა, საქმე. მოიცა, ხუთამდე ხო უნდა ვითამაშოთ, კაცო, სად მიდიხარ? ერთი ხელიც მიდი. რა ხუთამდე და ერთი ხელიც, ბიჭო, რას დამაყუდი აქ მომაქციე ყურადღება. რა გინდა ძმაო, ვერ გავიგე. მანქანა გააკეთე. ბიჭო, ვერ გავაკეთე. რატო ბიჭო, ხო მოგიტანე ნაწილი და ხო მითხარი მორჩებიო. ბიჭო, ის ნაწილი კი მომიტანე, მაგრამ ტყუილა მოგატანინა ის ნაწილი. ძველიც გამოდგა ის ავამუშავე. წაიღე და ჩააბარე უკან. ერთი 40 ლარი ხო გექნება მიცემული? ხო არ გაზარალებ არა? რა 40 ლარი ბიჭო, 150 ლარი გადავიხადე მაგ მე ბიჭო, მით უმეტეს 150 ლარი ქუჩაში ხო არ ყრია. მომიწმინე ერთი წამით. ბოლოს და ბოლოს მითხარი რა ჭირს ამ მანქანასო, ვიცოდე რა მოგიტანო და რა არ მოგიტანო. ბიჭო, მოდი ერთი წუთი აქ. აი შეხედე. აი ეს მთლიანად მოსახსნელია. ამის მოხსნას 2 საათი უნდა. ხო, 2 საათი. მოკლედ ხვალ დილით მოდი 12 საათზე აგიწყობ და გაგატან ძმაო რა. რა დილით მოვიდე? დღეს არ მატარ მანქანას? ბიჭო, დღესო რო გაიძახე შენ რა გონია ამ მანქანის ყურება მე მსიამოვნებს? ამ მანქანის გამო დღეში 200 ლარს ვკარგავ. მერე გააკეთე, ბიჭო, გამატანე სახლში და არ დაკარგავ იმ 200 ლარს. რა შემჭამე და დამაყუდი არ? ბიჭო, მაცდი მე რე ბიჭო, მაცდი ამდენ ხანს მელაპარაკები ხო დავშლიდი ამასობაში. ხვალ რომ მოვიდე მზად იქნება მანქანა? კი ძმაო, მზად იქნება. სიტყვა სიტყვა. სიტყვა სიტყვა. ერთი წუთი. რა არის? ერთი 30 ლარი დამიტოვე რა. ბარემ შიგნიდანაც გამოვარეცხინებ. თუ გაკეთებაა, გაკეთება იყოს ძმაო. მიდი ძმო, ერთი 0.5-იანი ამოიტანე და ერთი კარგი ძეხვიც დააჭრევინე. Ай, საღოლ, перерыв деньги тоже есть. Ай, молодец.